ეხლა უნდა გაჩვენოთ სასწაული რამ და ძალიან დიდი თხოვნა იქნება, გააზიაროთ ეს ვიდეო და კომენტარებში დაწეროთ, აი მართლა გულით გეუბნებით, დაწერეთ რასაც ფიქრობთ. როგორ მოგწონთ ეს მოდელი, ეს საათი არის რიჩარდ მილის, გაჩვენებთ ეხლა ახლოდან და უბრალოდ მინდა რომ შეაფასოთ კომენტარებში მოგეწონება თუ არა ეს მოდელი. ჯერ ყუთი რა აქვს, რაღაც სასწაული. შეხედეთ ამ მოდელს, ყურადღებით დააკვირდით მეგობრებო, აი ესე გამოიყურება, სილიკონის სამაჯური აქვს, გვერდიდანაც მინდა გაჩვენოთ, აი ესე გამოიყურება, შეხედეთ. გაჩვენებთ გვერდიდანაც. ეხლა მინდა გაჩვენოთ მეორე გვერდიდანაც. ეს გვაქვს საქართველოში, თბილისში, ჩვენს მაღაზიაში, სამტრედიის ქუჩა, ნომერი 16. გაჩვენებთ ბრენდირებას. გვაქვს კიდე სხვადასხვა მოდელები. ასევე შეგიძლიათ შეარჩიოთ ინტერნეტში ორიგინალ საიტზე შევბრძანდეთ, ნახოთ რომელი მოდელიც მოგეწონებათ, გამოგიგზავნოთ სურათი, ჩინეთში შეგვიძლია დავამზადებინო და გამოგიგზავნოთ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ეხლა კი უბრალოდ თქვენგან ველოდები შეფასებას, მოგეწონა თუ არა ეს რიჩარდ მილის საათი. დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი და დიდი თხოვნა იქნება გააზიაროთ, იმიტომ რომ როცა თქვენ აზიარებთ ვიდეოებს, ალაიქებთ, ჩვენ ეს გვეხმარება, ასე ვთქვათ, უფრო მოტივაციას გვაძლევს, რომ ჩავწეროთ ბევრი საინტერესო თქვენთვის ვიდეოები. გისურვებთ ყველას წარმატებას.